რომლის მისაც ამ დღეს სტანდარტის სიგნალის გავრცელებისთვის აუცილებელია გამოწვევიანი 7 მეგაჰერციანი სატელევიზიო არხი. ამისთვის არის განსაზღვრული ამ არხის დასაწყისიდან, ანუ 7 მეგაჰერცის დასაწყისის სიხშირიდან, სიხშირულ მაჩვენებლიდან, ვიდეო სიგნალის გადამტანი მაჩვენებლის დაშორება 1.25 მეგაჰერცი. ეს პრინციპში შესრულებული ამ შემთხვევაში, თუ ეს იქნებოდა 7 მეგაჰერციანი არხი, მაგრამ ამ შემთხვევაში სტერეო პლუს აქვს მინიჭებული 6 მეგაჰერცი. ისე რომ აი ეს ზოლი, რაც წარმოგიდგინეთ, არის ზოლს განაში. ფაქტობრივ გარემოებებთან დაკავშირებით ჯერ და შემდეგ უკვე მოგეცემოთ სიტყვა. კი, რა თქმა უნდა. მე ჯერა იმ ჯგუფისა, რომელმაც ეს სამუშაო ჩაატარა, იმიტომ რომ იმაჩნევ საკმაოდ კვალიფიციური ჯგუფია, ამიტომ მე საწინააღმდეგო არაფერი არ მაქვს. უბრალოდ შეკითხვას დაუსვა, მე შემეძლო ახლა მეთქვა რაღაც, მაგრამ ჯობია ბატონმა მოდარმა თვითონ მეთქვას და აღწამდება აგრეთვე ჩემ კოლეგაც. ესე იგი, პირველ რიგში მოკლეს, ის ზოლი, რომელშიც მე გასული ვარ, ის 2 მეგაჰერცი, ვის ეკუთვნის? უცნობრივი სექსუალური რეესტრის მონაცემებით, რამდენადაც ვიცი, ეკუთვნის შეფას სტერეო პლუს. საპირველ სტერეოს. ხო, მალობთ, იმიტომ რამე ხო არ შეცვლილა მეთქი, ასე რომ მე შევეცდები, რომ პირველ სტერეოსთან ეს გაუგებრობა მე თვითონ მოვაგვარო, მაგრამ თქვენ რა თქმა უნდა უნდა დავიცვა ის 6 მეგაჰერციანი დიაპაზონი, რაც მომიჩენ. ეს ერთი. მეორე, იგივე სტანდარტით, ეს როგორც ისეთ ახლა ევროპული სტანდარტია ეს და ყველა კომპანია თავის დროზე ევროპული სტანდარტის მაუწყებლობა და საქართველოში წლების წინ ახსოვს ზეც პირველი სტერეოც, ასე რომ ის ძველი საბჭოთა სტანდარტის ის იყო. მაგრამ ეხლა სტანდარტიზაციაზე არ ვსაუბრო. მე ვეცდები პირველი კითხვით ის რომ ზუსტად დაასწოთ ევროპული სტანდარტი რო ახსენეთ, რომ სტანდარტზე საუბარი. აი ბატონმა ნოდარმა რო ახსენა, ეგ არის ევროპული სტანდარტი, ხო, ის არა, BG და DK სტანდარტი, ეს არის საბჭოთა სტანდარტი. ამას გარ ხომ ახლა ხოსორათ ვამბობ ბატონო. კი, სწორად ვწანეთ, მაგრამ არც ერთი ტელეკომპანია არ მაუწყებლობდა B სტანდარტს. არა, არა უშავს, მე ვალდებულება არ მაქვს. მე არ მაქვს მაგის ვალდებულება, ლიცენზიაზე მე ვისაუბრე. ხო, და მე უბრალოდ ცხადია გამოვიყენებდი, ვიცით ახლა ჩემი ჩვენი სისტემის ასე ვთქვათ ჩალეჟი ვესტერნიზაცია, ცხადია გამოვიყენებდი იმ სტანდარტს, რომელიც ევროპულია და მოწინავეა. ესე იგი, მეორე. რაც შეეხება ზოლის შემცირებას, ვთქვათ 6 მეგაჰერცამდე თელვი ქვეყნებში, მათ შორის ტაივანში, შეერთებულ შტატებშიც ეს მოხდა, რამნაირ იმისათვის რომ დაეზოდათ არხების ოდენობა, 6 მეგაჰერცი თავისუფლად ხდება სიგნალის გატარება. მე ძალიან გულიმწყდება, რომ გაიპარა ესეთი ასე ვთქვათ ხმის, რომ გაიპარა მომანტება, ასე ვთქვათ ფონის მარცხენა მხარეს, ძალიან გულიმწყდება და მადლობა მინდა გადაგუხადო ბატონმა და სამ ინფორმაციისთვის. მაგრამ ეს აღმოფხვრადია, იმიტომ რომ კითხავ ტაივანში, ამერიკაში, დღეს ტაივანში საერთოდ იგივე მანძილი ხმასა და გამოსახულებას შორის ჩატიეს, 5.5 ჩატიეს, ძალიან ისეთი კაცრად მოჭრილი მარცხენა ფრთით, იმიტომ რომ მოდულაცია არის საფრთიანი მოდულაცია, ამაში დამეწმონებ მაგერ ჩემი კოლეგაც, ხო? ანალოგურ სიგნალზე საუბრობთ, ციფრულზე? დიახ, ანალოგურ სიგნალზე. და მოდულაცია არის ესე იგი საფრთიანი და მარცხენა ფრთის მოჭრა, ეს შესაძლებელია ამის საკმაოდ ძვირადღირებული ფილტრებია, მაგრამ ამის გაკეთება შესაძლებელია. ეს მოხდა კიდეც მაგალითისთვის გითხარით შტატებში და ტაივანში. ამდენად დიდ ნალობა მინდა უთხრა ბატონო, და მეტი კორექტივი მე არ მაქვს ამ საკითხთან და მე გავაგრძელებ ბოდიშით. ეს ნაწილი, ანუ დიაპაზონი გასულია. მე ვაღიარებ, რომ ბატონ ნოდარის პატიოსნობაში ეჭვი არ მეპარება, მაგრამ ცხადია ბატონ ნოდარმა იცის, რომ აპარატურის, ასე ვთქვათ, ჩვენი აპარატურის ქონაც, მე სასწრაფოდ გადავამოწმე ყველაფერს და მოგაწვით ინფორმაციას რეალურ მდგომარეობაზე, უკვე ჩემი მხრიდან და მე თქვენ იმას ისაუბრებ. თქვენ მიიღეთ გადაწყვეტილება. საქმეა შეიძლება რომ დავით იმის გამო, რომ აი 6 მეგაჰერციანი დიაპაზონიდან, ანუ თქვენი 13 ლიცენზიით განსაზღვრული დიაპაზონიდან გასვლა და ფიქსირდა. ბატონ ნოდარის კოლეგებმა შეადგინეს ადმინისტრაციულ სამომდარბლოს ოფ, რომელიც თქვენ მოადგილეს ჩაბარდა. ფიცი, მაგრამ ეს ჩაბარდა როდის, იცით? მე აქ ვიჭექი უკვე.
და დამირეგეს ეხლა მიუტანენ ფოს და დაადასტურებს ამას. ეხლა არა, გასაგებია, გასაგებია, მაგრამ ასე რომ მე არ სამი კითხია რა. პრაქტიკულად გარც გავცნობიო რა, ეხლა პირველად მოვისმინე ბატონო ნოდარისკა და გადავამოწმებს ასრამ. ანუ ზუსტად იგივე არის იქ დაფიქსირებული, რომ გასული აი ამ მონაცემებზე დააყრდნობით, აი ამ მონაცემების სიდიზე დატანა მოხდა და ეს მონაცემებიც გადაცემული იქნა და ამ მონაცემებით ფიქსირდება, რომ 1.2 მეგაჰერცით გადიხარ სხვა კომპანიის პირველი სტერეოს რადიოსაჩუქურ დიაპაზონში. გასაგებია. მე გავიდე და გადავაუწყებ მე გავუწყებ. Natalia, ბატონ დავითი რასაც ამბობს, რომ ეს არის ევროპული სტანდარტი, ფი სტანდარტი და ჩვენ რადგან ევროპულია, ის იმას არნიშნავს, რომ უნდა მივისაუბროთ ამ სტანდარტისთვის, ამ სტანდარტისკენ ჩვენ ვიყენებთ DK სტანდარტს და მათ ჩვენ არა, ძალიან ბევრი ქვეყანა იყენებს ამას და ამ სტანდარტზე დაყრდნობით ჩვენი დეპარტამენტის საერთო კომისია, როგორც მოგესალმებით, დაკავებული არის სექტორული განაწილებებით, ელექტრონიკური თავსებადობის შეფასებით და შესწავლით და ეს ყველაფერი აწყობილი არის ამ სტანდარტზე, DK სტანდარტზე და ახლა თვითნებურად PI სტანდარტზე გადასვლამდე შეწონილია თქვენთან. მადლობ ბატონო და მე გავიგე წეღამ და ამაზე გავგაცემთ მეთქი, მე პასუხს მე გავგაცემთ ამაზე. ხო, ჯერ ხარ დამთავრებული? არა, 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 რა თქმა უნდა, თქვენ მოგეცემთ საშუალება, თქვენი აზრი დააფიქსირეთ როგორც ამ საკითხზე, ისე. ანუ ამ საკითხზე მე გავგაცემთ პასუხს კომისიას, რაშია საქმე? ბატონო და მართავს ამბობს, მაგრამ მე გავგაცემთ პასუხს რაშია საქმე? ბატონო, რამოდენიმე კითხვა რა გავისვათ, ხო, არ შესაძლებელი? რა თქმა უნდა. აღნიშნული F13 ლიცენზია თქვენ აი ეს კომისიისა და კომისია მოგანიჭა და ამ ლიცენზიაში 2007 წლის 5 აპრილს შევიდა ცვლილებები. აჰა. თქვენი განცხადების საფუძველზე და ამ ლიცენზიის მე არაკეობა არ მახსოვს, მაგრამ ლიცენზიის ბოლო სახე. აი ეს ხელში მაქვს კი რა. და თუკინა გადავამოწმოთ ერთად 71.0 მეგაჰერცი პლუს მინუს 3 მეგაჰერცი სიხშირული ზოლი მოძრავი ან და ფიქსირებული რადიოხაზებით მომსახურებისათვის. აბსოლუტურად სწორად არის, ხო? აღნიშნული ლიცენზიის მოდიფიცირება რომ მოხდა გადაწყვეტილებაში მითითებულია რომ თქვენი მოთხოვნა ეფუძნებოდა თქვენ სურვილს გაგეწიათ ციფრული აუდიო და ვიდეო ფიქსირებული და სტაციონალური რადიოხაზებით მომსახურება. მართალი გძამდებით, ოღონდ იქვე მოხდა თქვენს მიერ, კომისიის მიერ, საკითხის განხილვა, რადგან ჯერ ის ნამდვილი პერიოდი იყო ციფრულზე, ხაზგასმა ციფრულის არ მოხდა და გვამიდებურად დავჩით ისევ იმავე პირობებზე. უბრალოდ ჩაიწერა სიგნალი და მე სავალდებულოთ ეს უნდა გამხდარიყო 2015 წლიდან ციფრული. ასე რომ ლიცენზიაში მე ცხადია რომ მიწერია სიგნალი და ეს ნიშნავს გაგიწერია ციფრული. თუმცა თავად გადაწყვეტილების მიღების საფუძველი სწრაფვა იმისკენ რომ 2015-ისთვის ჩვენ ყველაფერი გავაკეთოთ ციფრულში. მადლობა. კიდევ რამოდენიმე კითხვა მეტია ბატონ დავითმა პროექტთან. F13 ლიცენზიით გათვალისწინებული სიხშირეები. თქვენი აზრით რა მომსახურებას ახორცებს? კაი შეკითხვა. მაშინ მოპრიანია რომ უკვე დავიწყო ამაზე პასუხი. F13 რომ ამოვწუროთ მთლიანად. კარგი, მაგრამ 4 კითხვა მაქვს. გასავსო და მე ერთად კი. ანუ რა მაინტერესებს? რა თქვენი აზრით? რა ტიპის მომსახურებას უწევთ? F13 ლიცენზია რა ტიპის მომსახურებას გულისხმობს? ანუ თქვენი განმარტებით რა არის მოძრავი ან და ფიქსირებული რადიოხაზებით მომსახურება? ეს ერთი კითხვა. თუმინათ ჩაიწერო. მინდა რომ ჩავიწერო ახლა. ხო, ეს ისა. ოქი, ოქი 15 საათზეა ჩაბარებული, ასე რომ იმით არ ვიცოდი რა. აი ეს წეგანდელი ნათქვა. გასაგებია, მოძრავი ფიქსირებული. ანუ თქვენი განმარტებით რა ხასიათისაა შინაარსობრივად მოძრავი ან და ფიქსირებული რადიოხაზებით მომსახურება? ეს ერთ საკმაოდ კომპეტენტური ახლა მე არც. ეს ისე მოყოლება. მეორე კითხვა მდგომარეობს რისთაობაზეგან გაფორმებული ხელშეკრულება იმ სამომსახურო კომპანიებთან, მათ შორის შეფესე მეცხრიახთან, რა ტიპის ხელშეკრულება გაფორმებული, ჩვენ გთხოვეთ და გითხარით რომ არ წარმოგიდგენთ, ამაზე იქნებ გააკეთოთ.
თქვენი კომენტარი. Туше излеба, რომ ასევე თქვენი განმარტება მოისმინოთ, რა განსხვავება არის მეცხრე არხთან გაფორმებული ხელშეკრულება თუ არის, რა თქმა უნდა, თუ იდეალური ხელშეკრულება გაფორმებული ისეთივე, როგორიც სხვა მოუწყებლებთან გაფორმებული. სხვაობა რა არის? Да? Да, პირველი რაც დავსვი, რა ტიპის თქვენი აზრით, რა ტიპის მომსახურებას უწევთ ჩეპესე მეცხრე არხს? F13 ლიცენზიის სიხშირე განაწილების გეგმით საერთაშორისო განაწილების გეგმით. ეს არის ფიქსირებული და მოძრავი ობიექტი. პირდაპირ FCC-ის გადაწყვეტილება და ჩვენთანაც ზუსტად იგივე წერია. არის ესეთი გრაფა, მინდა რომ ბატონი სერგე დამეთანხმოს და ალბათ ბატონი მოგარიც. ესე იგი, ეს სიხშირე ყვება გრაფაში, სადაც წერია. თქვენივე ფიქსირებული ან და მოძრავი. Fixed and mobile. შეგიძლიათ აწეროთ დოკუმენტაცია და დარწმუნდებით თუ ეს ეს. ემთხვევა აშკარად და თან პირდაპირი ანალოგია ამ ადგილზე პირდაპირი ანალოგია აგრეთვე სხვა ქვეყნებისაც. ძალიან ადრე ეს უკავე დიაპაზონი, სამაუწყებლო დიაპაზონი იყო უკავე დიაპაზონი. ეს პირველი. მეორე, მე ეს ლიცენზია მივიღე 2006 წელს, როგორც იცით, მე მოდიფიცირება გავაკეთეთ 2007-ში. და გამოყენება უნდა მომხდარიყო არა როგორც მაუწყებლობის ლიცენზია, რომელსაც ჩვენ ვიღებთ ხოლმე ტელევიზიები, სიხშირე მიბმული, ახლა ბოლო ხანებში ჩვენ გავყავით და გვაქვს ამიერიდან ტექნიკური სიხშირეზე ცალკე ვიძლევით ლიცენზიას, ვერმე შლება და B ლიცენზია პროდუქტის შექმნაზე ცალკე. ის რაც ძალ ნორმალურია მთელი ევროპა ამ პრინციპით მუშაობს. ამათ მომავალში დაერქმევათ სახელად მულტიპლექსი და ესენი იქნებიან ბროდკასტერები. მე არაფერი ისა. რადგან ეს ესია? ხო, და ეს ლიცენზია არის F ლიცენზია. და ჩვენ თუ შევიტანთ პარამეტრებს კომპიუტერში, კალკულატორში, ამ ლიცენზიის პარამეტრებს, აღმოვაჩენთ, რომ ეს ლიცენზია ღირს 5ჯერ უფრო ძვირი, ვიდრე ეს რომ ყოფილიყო B ლიცენზია მაუწყებლობის. რატომ? იმიტომ რომ ეს არის F-ი მომსახურების ლიცენზია და არა მაუწყებლობის ლიცენზია. მე იმიტომ ვიხდი გაცილებით მეტს, რომ უნდა გავწიო და მარკ სამართლიანადაც სიხშირული სპექტრით მომსახურება. ანუ ეს არ არის შიდა ტექნოლოგიური სიხშირე, ეს არის მომსახურების ლიცენზია. დიახ, რადიო ხაზებით მომსახურება, ხო? რა თქმა უნდა, რადიო ხაზებით მომსახურება. მე ალბათ არ გაქვთ და მე მოგაწვით, აი ეს ორიგინალია. თავის დროზე პარამეტრები, ეს არის უკვე საკმაოდ მოგვიანებით დრო, 2008 წელია უკვე ბატონებო. კომისიის თავმჯდომარე არის ბატონი გიორგი არველაძე. მე მივწერე წერილი, რომ დამატებით მას, იმის გამო რომ ბევრი რაღაც შეიცვალა, იცვლებოდა მუდმივად, ხო, ჩვენი ისინი კალკულატორიც ისიც მოიცა ყველა პარამეტრი ამ ლიცენზიისა და გამაჩნია ორიგინალი, სადაც წერს ბატონი გიორგი, რომ გადაწყვეტილებით რადიოსიხშირული სპექტრის სარგებლობის ნომერ 13 ლიცენზიის რეკვიზიტებია 71 MHz სიხშირე ფული დიაპაზონი პლუს მინუს 3 MHz სიხშირული ზოლი, სიმძლავრე 1 კილოვატი, დაფარვის ზონა მთელი საქართველოს ტერიტორია. ამას გარდა მანვე გამაგებინა იმისათვის, რომ მე ეს უნდა მომეხდინა, ეს ფინანსურ საკითხსაც ეხებოდა, მანვე გამაგებინა, რომ დღეისათვის მოხდა ნომერ 13 დადგენილების შესაბამისად გადაანგარიშა ლიცენზიის საწყისი ღირებულება, რამაც შეადგინა 2,260,467 ლარი. ეს აქამდე და მე ამასაც მოგცემ, არ არის პრობლემა. დაბალ
და აი ბოლოში ხედავთ კალკულაცია პირდაპირ თქვენი ეს თქვენი ის არის გაცემულია თქვენი უწების ანუ სად მაქვს უფლება ამ ლიცენზიით სარგებლობის ყველა დასახლებული ობიექტი აქვს და ბოლოში წერია სულ 2,260,000 რის თქმა მინდა ამით ესე იგი მე ვიღებ სიხშირულ დიაპაზონს და რეალურად როგორც ყველა ქვეყანაში მე თავისუფალი ვარ ჩემს ხმედებებში ამ სიხშირეზე არსებული ყველა საერთაშორისო ტექნოლოგია გამოვიყენო ამას თქვენს მეთანხმებით ცხადია ხო ეს მე შემეძლო ამ სიხშირეზე მაგალითად თუ იარსებებ და სხვა ტექნოლოგიაც რაიმე გამომიყენები მე გადავწყვიტე რომ ჯერჯერობით სანამ ციფრზე არ გადავსულოთ ესე იგი ვიყენებ იმ ტექნოლოგიას რაც დღემდე საქართველოსია სავალდებულო და მე ანუ სხვა სიტყვებით რომ ვთქვა, ამ სიხშირულ დიაპაზონში მე არავითარი ვალდებულება არ მაქვს დავიცვა ის პარამეტრები, რომლებიც სავალდებულოა მაუწებლებისთვის. ან 8 მეგაჰერცია თუ 7 მეგაჰერცი, მე მაქვს 6 მეგაჰერცი და ვაკეთებ იმას, რაც ტექნოლოგიურად შესაძლებელი ამ 6 მეგაჰერცი. ბატონო ნოდარი მართალი ბრძანდება, მაუწებლები ვალდებულები არიან 8 მეგაჰერც დიაპაზონში იმუშაონ, ბატონო ნოდარ ვიცი ეს და თქვენ ციცით რომ ანუ მე მაქვს 6 მეგაჰერცი და ჩემ 6 მეგაჰერცი ვაკეთებ იმას, რაც გადავამოწმებს სასწრაფო გასვლას, ეს არის აღმაშფოთ ჩემი სასწრაფო. იმიტომ რომ მე თვითონ ვებრძვი ხოლმე ესეთ რაღაცებს ჩემ დიაპაზონში ძალიან ხშირად. რამდენჯერ მოგწერეთ წერილი? არა ბატონო ნოდარ, ჩემ დიაპაზონში რამდენჯერ შემოჭრილან? უცხოები და ეს ამბავი ეგრევე დასტურდებოდა ხოლმე მე აქეთ მე ვეხმარებოდი იმათ რომ გავეკეთებინა ფილტრაცია გავეკეთებინა ის პრობლემა არ არის ჩათვალეთ რომ მე ამით დღეს აქედარო წავალ რადგან ეს არ ვიცოდი და მივიღე 5 საათზე ამით დაუყოვნებლივ დავკარგე გავაგზავნოთ F13 ლიცენზია ესე იგი ამბობს რადიო სიხშირული სპექტრით მომსახურების ლიცენზია და ფიქსირებული და ტერიტორია საქართველოს. ეხლა ვკითხულობთ მომსახურების ხელშეკრულებას, რომლის ასლის მოცემასაც ვაპირებ თქვენთვის. მოგცემთ, ჯერ წავიკითხავ და მე ყველაფერს ერთად მოგცემ, ასე რომ. ესე იგი, ხელშეკრულების საგანი. წინამდებარე ხელშეკრულებით შემსრულებელი ისრულობს ვალდებულებას მისი კუთვნილი F13 ლიცენზიით დამკვეთს გაუწიოს სიხშირული სპექტრით მომსახურება. მე მგონი არავითარი დარღვევა არ არის. და მეორე ვალდებულება ხარეთ ვალდებულებები აკაც სიტყვასიტყვით კითხულობ შემსრულებელი ვალდებულია მოახდინოს სიგნალის მოძრავი და უძრავი ის რაც პირაპირ გეგმაში ვიწერია ობიექტებისთვის ანუ მოძრავი რა ანუ მანქანაში შეულია კაცმა დაიჭიროს და სახში ხო მოძრავი და უძრავი ანუ კიდე სადღაც ქარხანაში რა ვიცი სადღაც რადიო სიხშირული ხაზებით მიწოდება. სიტყვა სიტყვით, ანუ მეორე შეხედება რომ აზრი გავჭაგებით. მოძრავი და უძრავი ობიექტები რა იგულისხმება? თქვენი კონტრაგენტი მხარის მოძრავი და უძრავი? იცით რა არის? მეცხრე არხის მოძრავი და უძრავი ობიექტები. არა, მეცხრე არხის კი არა, ჩემთვის პრინციპული მნიშვნელობა არა აქვს ეს მეცხრე არხი იქნება თუ ვინც იქნება. ხა შეიძლება ხო მეცხრე არხთან არის დაკავშირებული. კი, ანუ ეს რო იყოს მისტერ X-ი, ვინც არ უნდა იყოს მე. მე ხელშეკრულებას იმიტომ უდებ, რომ მე ჩემ თავზე ვიღებ ვალდებულებას, რომ სიგნალი მივაწოდო როგორც მოძრავ, ასევე უძრავ ობიექტებს. ობიექტებს და ის ობიექტებს. ჩემთვის სულ ერთია. გასაგებია. არავითარი მნიშვნელობა ჩემთვის ამას არ აქვს. პრინციპული მნიშვნელობა იმიტომ რომ ლიცენზიაში მე ეს მიწერია. მოძრავი ან დაფიქსირებული. დანარჩენს გაგაცნობთ, ამაში არაფერი ის არ არის. ეს ლიცენზია ანალოგიაა, ბატონებო, ლიცენზიისა, რომელიც მე მრავალი წლის განმავლობაში მქონდა დადებული მზესთან. ამ სიხშირეს იყენებდა მზეც. ამ სიხშირეს იყენებდა პირველი სტერეოც. ეს ექსელია ძალაშია ეს ლიცენზია. ეხლა უბრალოდ მოხდა ის, რომ ზემ უარი განაცხადა ამ იმაზე, დაწყდა იცით, პირველი სტერეო კიდე საცდელი მას საცდელ მდგომარეობაში იმყოფებოდა პირველი სტერეოს ბადე, იმიტომ რომ ბატონმა ირაკლიმ მისის პირველ სტერეოს ერთი არა აქვს, ორი ლიცენზია აქვს. და გამზადებდი ამისთვის, რა, ეს გასამალი არ არის. აი როგორც რუსთავიორსა აქვს ორი ლიცენზია, ხო მართალია ბატონო ირაკლი. პირველ სტერეოს ორი ლიცენზია აქვს, B19 და B20. ანუ მე ვაპირებდი პირველი სტერეოს ერთ-ერთი ლიცენზია
აგრეთვე გამეშვა აი ამ არხის დახმარებით, რაც ლოგიკური იქნებოდა, მე გადაუხდიდი ფულ სტერეო პლუს და სტერეო პლუსი გავცელებდა, მაგრამ ნუ არ დაფსალდა რა, ასე ვთქვათ, შემოიჭრნენ. ხო, და ეს დათარიღებულია 2 ივნისით ეს ხო შეკრულება. ანუ ეს უკვე ის პერიოდია, როდესაც მგლები ჯერაც იქ არიან. ხო, და ეს ანალოგია მეთქი, ესე იგი მზის ხელშეკრულების მზე მაშინ ამ ლიცენზიით იხდიდა მთელ საქართველოზე გავრცელებისთვის, იხდიდა 36000 აშშ დოლარის ეკვივალენტს ყოველ თვიურად. იმის გამო რომ მე ახლა ამის საშუალება არ მაქვს და თბილისის გარეთ ვერ გავწდები მე ახლა დღევანდელი ჩემი რესურსით, ცხადია მასთან კონტრაქტი გაფორმდა ნახევარ ფასზე, ეს არის 18000 დოლარი. აქ წერია, მე არ მალავ ამას, მე განვიცხებ ყველაფერს. ფინანსური ნაწილი არც გვაინტერესებს. არა, საგანი გვაინტერესებს. ხო, უნდა ვიცი, მაგრამ მე ვალდებული ვარ როგორც ბიზნეს კომპანია, ვალდებული ვარ ერთნაირი პირობებით მივცე მომსახურება სხვადასხვა კომპანიებს. შემდეგი საკითხი. ანუ მე პირველ მეორეს გავეცი პასუხი, ხო? ხო, ამოვწურე, მე ესე იგი სხვა კომპანიების საკითხი ეს ახლა. ხო, მართალია, თქვენ რა საკითხი? სხვა კომპანიების საკითხი დგას შემდეგნაირად. კომპანია Maestro კომპანია, ავკასია კომპანია, საქართველო და კომპანია, ცოტა განსხვავებულია საქართველო, საქართველოს უფრო ადრე წაგიკითხავ მაშინ. და აჭარა. დღეს მე მყავს აი ეს 6 კლიენტი, ასე ვთქვათ, ბიზნეს კლიენტი და ბიზნესი მიმდინარეობს business to business. ეს არ არის business to consumer. კიდევ თავდა რომ ჩამოთოდოთ 6. აჭარა. საქართველო კავკასია, მაესტრო და მეცხრე არხი პრაქტიკულად ამოვწურე, რაც დაგაინტერესებთ მკითხეთ არა, რომ ხუთია და მზესთან აღარ გაკეთდა ხელშეკრულება, ხო? და პირველი სტერეო იყო, მაგრამ აბა პირველი სტერეოს რა უყო ახლა, როგორ მოუხერხო? დაცა და 6-ი. 6, ხო, 6 იყო. პირველი სტერეო იყო, იმიტომ რომ ზე ხო მე შევწყვიტე მაშინ პირველი კავკასიურის თხოვნით. როგორც იცით, პირველ კავკასიურს უწევდი მზის მაგებად მომსახურებას, ეს ასე ვთქვათ, გაძმობილებული კომპანიები არიან, ნუ ერთ შენობაში არიან და მე პირველმა კავკასიურმა ბოლოს თვითონ თავი მომწერა წერილი, რომ ჩვენო აფლინკინგსო დიდი მადლობაო და იქნებო შევწყვიტოთო თურმე უფრო ეკონომიურად მომდებიანია თუ პირველი არხი აღწევსო. და ამიტომ ეს კონტრაქტი უკვე აღარ არის ძალაში. თამარ სტეფანიშვილის სახე და პირველი შეხელშეკრულების საგანი. სტერეო კისრულობს ვალდებულებას გაუწიოს საქართველოს ტექნიკური მომსახურება, რომელიც მოიცავს შემდეგს. სტერეო საკუთარი ციფრული სარელეო ქსელით, განახორციელებს საქართველოს სამაუწყებლო საეთერო სიგნალის შეუფერხებელ უწყვეტ ტრანსპორტირებას და ასე შემდეგ ზონებში 24 საათის განმავლობაში. და აგრეთვე კისრულობს ვალდებულებას, რომ რაღაც ტექნიკისთვის გადამცემი გაუკეთო და გავსვათ. თქვენ იცით ალბათ, რომ საეთერო მაუწყებლობის ლიცენზია, აი ბელიცენზიას რომ უწოდებთ. და ეს ასიხშირე, რომ მას თავის ლიცენზიაში, ბელიცენზიაში უწელია და არა ისეთში, როგორც თქვენ გაფეთ ლიცენზიაში. ეს ლიცენზია გაიცემა საკმაოდ ესეთი რთული პროცედურით. ვიცი, მე კონკურსი დავიცხადებდი. ვიცი. FM დიაპაზონის ხმება რადიო. ეხლა დაპასუხს გავცე. რა იმის ბრალია, რომ რადიოები იჭერენ? იმას რადიოსთვის კი არ არის, ეგ სატელევიზიო არხია და რადიოები იჭერენ. გამეცი პასუხი, რა? ერთი კითხვა მაქვს მაშინ. უბრალოდ კონტაქტია ბალკანოდან ალნოდა. ანალოგური სიგნალის გადაცემას ახორციელებს ანალოგური სიგნალით, ახორციელებს სიგნალის მიწოდებას მეცხრე არხთან. შეუძლია თუ არა მეცხრე არხს გაუწიოს რადიოხაზებით მომსახურება? როგორც მოძრავ ისე ფიქსირებულ მისამართებზე, ისე რომ არ გავიდეს 6 მეგაჰერციანი დიაპაზონიდან. და რატომ არის საჭირო, რატომ ხდება საჭირო 6 მეგაჰერციანი დიაპაზონიდან გასვლა, რაც ნახეთ დღეს იმ ვიდეო მასალაზე, რომელიც შემოწმებისაც ხვარ დიდიდან აღარ ვიდეა სულ. ბატონ ნოდერთან მაქვს კითხვა. ტექნოლოგიურად შესაძლებელია, შეუძლია 6 მეგაჰერციან ზოლში ჩარიტიოს ფერმი სპექტრი, თუმცა ამჟამად გასულია, ვინაიდან გამოყენებული არის D სტანდარტი. დიდი მადლობა. რას ნიშნავს
ეს თუ შეიძლება კიდევ ერთხელ დავაკონკრეტოთ. შეუძლია თუ არა მედია გაუწიოს რადიო ხაზებით მომსახურება ისე, რომ ღია ეთერში არ მოხდეს ამ სიგნალის გავრცელება. Უნდა შეიცვალოს სტანდარტი შესაბამისად მომხმარებლების აბსოლუტური რაოდენობა ამ სიგნალს ვეღარ მიიღებს თუ შეიცვალა ეს დაშორება ვიდეო და გამოსახულებას ვიდეოს და ხმას შორის. Ano, technologiuvat შესაძლებელია 13 ლიცენზიის ფარგლებში Stereo Plus-მა გაციოს ის მომსახურება, რასაც ქვია რადიოხაზებით მომსახურება, ოღონდ უნდა განახორციელოს ეს მომსახურება იმ სტანდარტით და იმ ტექნოლოგიებით, რომ ის არ გადაზარდოს მაუწყებლობის ტრანზიტში, ანუ თავისუფლად მიღებადი არ გახადოს ბოლო მომხმარებლისათვის. სწორად გავიგე თქვენი პასუხი. Баланда, თქვენ შეგიძლიათ ამას ჩავეცილო? კი ბატონო. ბატონო, ნუ და ნებისმიერი სტანდარტი, რომელიც არ უნდა ჯერ ერთი სტანდარტის ცვლილებას მიმჭირდება დამატებითი სუბსიდიები და დრო. ეს ორჯერ ორი ოთხია, ხო? მეორე, მე რაც არ უნდა გავაკეთო, გნებავთ DVB-T, გნებავთ DVB-C, გნებავთ ისო შეკითხოს. სატელევიზიო პარკი, რომელიც დღეისათვის გამოდის უკვე და შემოდის. შეძლებს თუ არა მიიღოს ეს სიგნალი, ბატონო? რა ფორმატში? თქვა DVB-C-ში. ანუ ციფრულ ფორმატში. ხო. Ну, შესაძლებელია, თუ სატელევიზიო მიღები აღჭურვილია ამ ტექნოლოგიით, მიიღებს. დემალობა. არა, მეტი აღარ მინდოდა არაფერი. აი ეს შეკითხვა. ესე იგი, ნებისმიერ შემთხვევაში მომხმარებლის ტელევიზორი, თუ კი ადაპტირებულია ამ სიგნალზე, ის მაინც მიიღებს. სხვა საკითხია, ბევრია თუ ცოტა, მაგრამ ეხლა ისევ დაუბრუნდები ამას. რატომ ხდება ტელევიზიის სიგნალის მიერ, იმიტომ რომ ხოლმე ხოლმე ტელევიზორში უნდა ისმოდეს ის და ტელევიზორში უნდა ხედავდე, რადიო მიმღებით დაჭერა. ეს უკვე გამთხევაა, ხო? ხო ესეა, მეორე აღსევი ლაპარაკებით. გამთხევა არის, რომელსაც რეკლამას უწევდით და აცნობდით, რომ მოგმართეთ მეცხრე ხმა და ამიერიდან შესაძლებელი არის სიხშირების გამოყენებით ჩოლებრივი ანტენით ტრანზიტულად მიიღება მეცხრეებზე თქვენი სიტყვებია, თქვენი კომენტარები. რა თქმა უნდა, ყველას ვისი ტელევიზორიც ადაპტირებულია, ვიმეორებ, რომ არ გეკონოთ ჩემი სიტყვები რა, კიდევ მიჭერთ, მე ისევ გამომივიმეორებ მაგას. ვინაიდან ვისი ტელევიზორიც ადაპტირებულია ამ სიგნალის მიღებაზე, ისინი კლავინებურად შეძლებენ მიღებას. ისევე როგორც თუ კი შევცვლიმე სტანდარტს და დამატებით ხარჯებს გავწერ, ისევ ვისი ტელევიზორიც ადაპტირებული იქნება ამის მიღებაზე, ის ისევ მიიღებს. ასე რომ, სიტყვა მაინტერესებს, ერთი კითხვა უნდა დავსვა მაინც. F13 ლიცენზიის გაცემის დროს თქვენი ინიციატივა მომდინარეობდა ციფრული სიგნალის გავრცელებასთან დაკავშირებით. რატომ აღწვით ანალოგური სიგნალს და რატომ არ აღწვით ციფრულ სიგნალს? თქვენი მეთხოვნით, იმიტომ რომ თქვენ მე მითხარით, რომ ჯერ ეგრევე მუშავწერთ ამასო, იმიტომ რომ საჭიროა 15 რაღაცა პერიოდი. არ შეიძლება არ გიგრძელოთ ციფრული სიგნალის გაშვება. არა, ციფრული რომ მეწეროს აქ ეხლა, თქვენ მე მეთქოდით ციფრული გიწერიო. ეს თქვენ თვითონ მითხარით, მოდი ციფრულს ვარ, მუღარ ჩავწერთ ამასო. გადაწყვეტილების სამოტივაციო ნაწილში წერია და ნიშნულება და ციფრული არა აქვს ნიშნულობა. თქვენი დაჟინებული თხოვნით მესახეზე მაქვს ლიცენზია. ლიცენზია არის ბოლო რეზულტატი. ყოველგვარი დიალოგი ერთმანეთთან საუბარი ან თუნდაც მიმოწერა არ მიმაჩნია იმაზე დიდად, რასაც სახელად ქვია თქვენს მიერ ხელმოწერილი ლიცენზია. და გადაწყვეტილება, რომელიც სამოტივაციო ნაწილში გადაწყვეტილება არის წინა მორბედი ლიცენზიისა. მე ვაპარაკობ ლიცენზიაზე. გადაწყვეტილებაც არის ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტი. დავადებოთ ამას თავი. ერთი კითხვა მაქვს კიდევ თქვენთან კიდევ ბატონო. ციფრული სიგნალი რადიო ხაზებით მომსახურებას მეცხრე აქვს რომ გაეწია ციფრული სიგნალის გამოყენებით. შესაძლებელი იქნებოდა თუ არა ფიქსირებული და მოძრავი რადიო ხაზებით მომსახურება, რაზეც არის გაფორმებული ხელშეკრულება. ეს მომსახურება გაწეული იყო და არ დარღვეული იყო სიხშირული დიაპაზონი 6 მეგაჰერცი, რაც უწევია ლიცენზიაში. რა თქმა უნდა, შეიძლებოდა ყველაფერში ორ სხვა სიხშირული დიაპაზონში. არა, 70 მეგაჰერცი. 70-ში ყველანაირი ცდები იყო ჩატარებული. ჩვენ დაფიქსირებული გვაქვს ციფრული ფორმატით თქვენი ეთერში გასვლა, თქვა სხვადასხვა პროგრამსო ბატონო დავით წარმოსულებაც იყო სიხშირული და ჩვენ მოგმართეთ ხოლმე რომ ტექნიკური ხარვეზი გამოგესწორებინა და ზოლიდან არ გასულიყავით, მაშინაც მოხდა ისე რომ ზოლიდან გახოთით 2 მეგაჰერცით და დაბრუნდით მერე. და ეს ციფრული გადამცემი ფაქტიურად ალბათ გადაკეთებული იქნა ანალოგურად,
და გასაგებია მიზეზიც რა არის კარგი რას ნიშნავს გასაგებია მიზეზი ნუ და ეს აი ეს აი ეს ბოლო ფრაზა გამიგალაგა მე რო ანალოგური ფორმატით მიიღო მოსახლეობას რა ციფრულით ვერ მიიღებდნენ თვისაც ციფრულის ნელებს და აღგეჭურვათ